ოჯახის გავლენა რა თქმა უნდა ძალიან დიდი იყო, ნუ ერთი თვის ვიყავი, როდესაც ის ჩვენი დიდი ტრიუმფი, ესე ვთქვათ, შედგა საკლუბო დონეზე, თბილისის დინამო მოიგო თასების ლობელთა თასი. Ну, патара сакში, რა თქმა უნდა, ამის აღქმა ჩემთვის რთული იყო. ასაკიდან გამომდინარე, მაგრამ ოდესაც უკვე დროის გასვლასთან ერთად უკვე ნელ-ნელა ვაცნობიერებდი ყველაფერს, თუ რა ოჯახში ვიზრდებოდი. Мама ფეხბურთელი, ბიძა ფეხბურთელი, გარემოცვა სულ ფეხბურთთან დაახლოებული ხალხი, იგივე ფეხბურთელები ჩემო თუცნელები იქნებოდა. ესეთ გარემოში ვიზრდებოდი, ამიტომ რეალურად სხვა რამეზე არც მეფიქრია ბავშვობიდან. ერთ-ერთი მიზანი, ამოცანა და უცნობი მქონდა ის, რომ მეც ყოფილიყავი ფეხბურთით დაკავებული და გამოსულიყავი ფეხბურთელი, ამიტომ რეალურად ის პირველი ნაბიჯი პირასაც მევდგავდი ფეხბურთში, თავიდან ბოლომდე იმ გამპირობებული იყო ოჯახის ფაქტორიდან გამომდინარე. თვლი რომ ახლოს ვიყავი, მაგრამ საერთო ჯამში ერთ-ერთი რაც შემიძლია ვთქვა, რომ ის ოცნებები რაც და მიზნები რაც ბავშვობაში ჰქონდა როგორც ფეხბურთელს დასახული, ნუ საერთო ჯამში მაინც ისე გამოვიდა, რომ ვერ გამახორციელე, მიუახლოვდი, მაგრამ საბოლოოდ გაგრძელება არ იყო ის, რაც მე მინდოდა. იყო რამოდენიმე ფაქტორი, ის გამოცეს ყველაფერი ესე წარიმართა. Ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი ალბათ იყო ეს ხშირი ტრავმიანობა, რომელიც ძალიან ხშირად მოწუხებდა და რეალურად ყველაზე მთავარი მიზეზი, სადაც მე ადრეულ ასაკში საკმაოდ ადრე 23 ასაკში უკვე დავამთავრე როგორც ფეხბურთელმა კარიერა, ერთ-ერთი გამომწვევი ფაქტორები ამ ყველაფრის იყო ის ხშირი ტრავმიანობა, რომელიც სამწუხაროდ მქონდა მაგ პერიოდში. Ну, საერთო ჯამში თვლი რომ უფრო მეტი შემეძლო როგორც ფეხბურთელს, მაგრამ ესევე ბედნიერი ვარ იმითაც, თუ იმ ცოტა დროში რაც მქონდა, რაც მივაღწია, განსაკუთრებით მინდა გამოვყო თბილისის დინამოში თამაშის გამოცდილება, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი მთავარი ოცნება იყო ჩემი ბავშვობის და ესევე ნაკრების მაისურის მორგება. ყველა ასაკობრივი ნაკრები გავიარე ეროვნულის გარდა, მაგრამ სულ სხვა ემოციაა, სულ სხვა გრძნობა, სულ სხვა პასუხისმგებლობა, ის მომენტი ცოტ ქეხარ უკვე შენი ქვეყნის დროშის ქვეშ, კაცვია შენი ქვეყნის მაისური, უსმენ შენი ქვეყნის ჰიმნს, ეს ისეთი ნეთავუსწრალი გრძნობა, რომელიც მთელი ცხოვრება მახსოვრა. Реалурат зустат ის мотивация მქონდა დარჩენილი, რასაც რაც უკვე აღნიშნე, ის რომ ვერ მოახერხე როგორც ფეხბურთელმა საკუთარი თავის მაქსიმალურად რეალიზება, ამიტომ ბევრი არ მეფიქრია. აქაც ოჯახმაც იქონია გავლენა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პირველი ისეთი სერიოზული სამსახური, როგორც წნელის რანგში, ეს იყო საქართველოს 19 წამდე ნაკრები. Ვიზა ჩემი ზაური იყო მთავარი წვლილი და მისი ასისტენტი ვიყავი, ეს იყო პირველი გამოცდილება, რომელიც ორი წელი გაგრძელდა, ამის შემდეგ იყო უკვე ბავშთა ფეხბურთი და ბავშთა ფეხბურთის რაღაც პერიოდის გატარების შემდეგ უკვე იყო დამოუკიდებლად მუშაობის გამოცდილება, უკვე ეს იყო საფეხბურთო კლუბი მაშინდელი ცხინვალის სპარტაკი, ვით ჯორჯია, თბილისის დინამო, ესევე აზერბაიჯანის ინტერი და ბოლო ხუთი წელია უკვე ნაკრებების ამ ნაკრებში მუშაობ, ჯერ იყო 19 წამდე ნაკრები და ახლა 21 წამდე ნაკრები. 19 წამდე ნაკრები ძალიან კარგი თაობა იყო პირველ რიგში მინდა აღნიშნო და პლუს ამას დაემატა უკვე ის გუნდი, რომელიც საბოლოოდ შედგა. ეს გუნდი ჩვენ ამ გუნდის ფორმირება, რომელიც უკვე საბოლოო სახე ჰქონდა უკვე ევროპის ჩემპიონატზე ამ ზაფხულს, დაიწყო 19 წამდე ნაკრებიდან. ჰქონდა ძალიან კარგი შედეგები, ჰქონდა დიდი სერიები დაუმარცხებელი, ესევე ჰქონდა უკვე შესარჩევი ეტაპი, რომელშიც უკვე ყველათა მაქსიმუმი ავიღე, 9 პუნქტ პირველ ადგილს დავიჭერ, თუ სამწუხაროდ კოვიდის გამო გაუქვთა უკვე ელიტ რაუნდი, მაგრამ ჩვენი ურთიერთობა გაგრძელდა უკვე 20 წამდე ეგიდით. საერთო ჯამში 19 წამდე ნაკრებს რაც შეეხება, უცებლად უნდა აღინიშნოს ის ჯგუფი ფეხბურთელების ძალიან პერსპექტიულების, რომლებიც ჩვენს ხელში იყო, რომლებმაც თვლით, რომ ჩვენთან მუშაობის პერიოდში საკმაოდ წარმატებული პერიოდი ჰქონდათ და საკმაოდ წინსვლას მიაღწიეს, ერთმანეთ კარიერაზეც აისახა როგორც საკლუბო, ესევე თვითონ სანაკრებო კარიერაზეც, უკვე ერთად ვიყავით შემდეგ 20 წამდე ნაკრებშიც და დღეს მე ბედნიერი ვარ იმ ფაქტით, რომ ძალიან ბევრი ფეხბურთელი, სადღაც 13 ფეხბურთელი, 12-13 ფეხბურთელი ისეთი, 19 წამდან გავლილი უკვე ჩვენთან, რომელიც დღეს ეროვნული ნაკრების ღირსებას იცავს. Იყო რამოდენიმე ფაქტორი, რის გამოც ეს გაწყვეტილების მიღება არ გამჭირდება, უფრო პირიქით, სიხარულით მივიღე ეს ყველაფერი და აქვე მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ფეხბურთის ფედერაციას, რომლებიც
ușoară chartul iepen am procese dar unde mătzmăm ce sîi șansi rom ce șansi măcuse țuien me țem spun ce se vede țem rom țuien zar măcuți na țuien cu an Europa Championate am factore bine erți unda au niște noi zilgăti stau la romeli țuien scălci eco țuien ucoe din dixnis urtirte bago capșire bita are o arană idat comunicării problema pieri că țuien algat cu este modern, mai întâi să lucrăm indurze, este vorba indurze care, dar pe lângă asta pe hotel de vechi cu pirul meu, cu ce un cuatru de mii sașul, cu ce un coron de mii scări scrilo, normal vor ați tăcut să vă cam o solă ca uite Europa Championate, este cu alte factori, dar mai ore cu lezăm tavari factori, cu este șansi, romelit, mi-am iubit, când gândul a ce mă gândul am iubit, cu pe burci, mi-am rom, tuli rom, odată tu am situația tu am tema ce vechi de bine tunel de bine tunelis magali tu avem cot isa spuse te aspariz ișle buda se da stau isca armoțenis și am trăvășit ucoe ne pismir și am trăvășit ucoe și am gătit valoare cu armata bucare rezerv cu statutul armata bucare rezerv cu epicra am iti omis șanse romele cu un magutza tuli rom maxim să scădem de așa bar și izle buda am iti om că de vreți călgan mai vor de buda pe ericit si harul itme mi gătesc ola peri am o drosi gorat pe unda de dipasuhos ke bluba dipasuhos ke bluba romes zarastru sargau cu cevi vartar zarastru scalu cu cevi imitor romes aris cu unii samsahor cu unii mușeobi cu unii schori bis nați glide scola peri scola peri gat pe unda gata uise buli conda magram să iertu jamși inspectorul vira ce am o tole ugam pe buli misiro cu un escamotru vom iubiret da am adus bahmul trom cu se ugat ca vartu tavi apolips cu unii udidesi survilia isrom mi tamașot Europa Championate am istuis cu un scola peri va câte am istuis am avut și scola peri scala câte pt am istuis pici bici scola peri scai repede mi tomrom are martu cu un matat cinu deut zalieni se tip magaliti cadam de pe magaliti da imi despun să vii magaliti magaliti romelis pirul de șirț mena sa aguvios matșii îmi tot vreau să spun o prom, tăm să ați spun uliam, să spun o prom bătrâni, pe cazuri de liliate, să punem vreun proces de pregătire, când se cutrebim Europa Championate și amdec, am îmi tot o prom gat magie bolii energie, gat magie bolii curat, trebuie să spun o prom, să xale tauba, zălian male, niște tămăște, zălian male mi-i gosu cu își sabulu, să xerom niți, cum să nu gud gani, o lazi idealul da, dar o situație și, să ați găsi normalul ricunda, să ați mai mi-au xedat imisaro, tulirom, șoate tân tamuși gând să cutrebit da, nați lucruri de la nivel de la cei ce gând lucruri tot așașe de gida vorbesc trebuie, magram minds, amit abze, imis catolic din mitrul tro, să cum au tot a condus cei nu ola prestis rom, idealul rat cum zade boli, au tunda să iroșe vadar tot cu vizual tau, și dar ebiti imis tandro rat cum da zanțota, magram, tulirot maximal rat am ola prestis de gind normal rat, dacă ce verti tamuși Macedonia și zalian este timnișul la vani tamuși, tu cei nu tadebiti și de gind tau să luat Macedonia și tamuși, tulirom, este li gamu au cu zalian na opieri, motxoni bi ghibe gok sau motxoni spirul ex cei nu cine cei tau smagram cei nama sarut ghibe tiserom cei le baramet alagedia moxte sim cei tau vaci tu ragat si si arza uita rocul cei guinda imi tau nume spec burtia cei zalian magal doneze guite us camusla caus zalian magale clasis concurente bi am itom dar nici scola pentru nu vali gamu vacins iar tiram la cei miliard cu aris isrom scola peri cate buta cate pe xase ca cate bun vaci sim istu isrom cei ni se uise armate bule bi cot cei ni se uita moște europe campionat zemi tu nume arabi și se arinătrebe Europa Championate, Robert Chueni, Halos, Vin Chueni, Tauze Gamon, Sudeta, Scola Pari. Și am o tauze pe Ihoda, este bună brevia, upravut, tres tulirom Warix, da sunt dau Ihoda, o achete pim să cumes, romelic, ce mi-a zrit, Italian, Nișnolovania, Chueni, cu Ernestuis, da, o leze tidi motivația, ce am tu si sari s rom, concret, o leze ustat, am avut gen na crebs, cu Ernest meu, Origunț, da, ისეთ ასაკს რომელიც გადამწყვეტია მათ საბოლოოდ ფორმირებაში როგორც პროფესიონალი ფეხბურთელების და უკვე თითქმის და უკვე ბევრი მათგანი უკვე დიდი ფეხბურთელია ბევრი მათგანი უკვე რომელი ნაკრების წევრია და ბევრი კიდე უკვე ისეთ სიტუაციაშია რომ ეხლა უნდა შეაღოს რომელი ნაკრების კარი ამიტომ დღეს აქაურ მომსახურები რა თქმა უნდა ქართულ ფეხბურთს არავინ არც ის რა იქნება ხვალ მაგრამ დღევანდელი რეალობით თავიდან ბოლომდე ჩართული ვარ ფეხბურთში და სანაკრებო ფეხბურთში და ვცდილობ რომ ჩემი წვლილი შევიტანო ფეხბურთის გამოთ ქართულ ფეხბურთს გამოთარებაში. როგორც ეს იმ შემთხვევაში თუ ჩემი გაწვრთნილი კლუბი იქნება თუ ნაკრები იქნება ითამაშებს დიდ ჩემპიონატზე ეს უკვე იქნება უკვე ის მაქსიმუმი რაც შეიძლება უკვე დღევანდელი გამოსახედიდან ეს ყველაფერი დაინახო თუმცა საბოლოო ჯამში მიზნებს რაც შეეხება მაინც გამიჭირდება პასუხისგაცემა იმიტომ რომ რეალურად ყოველდღიურად იცვლება რაღაცეები დღეს მიზანი ერთია
ხალხელება მიზანი სულ სხვა იყოს, მაგრამ თავარი მაინც ამოცანა მიზანი უცნება დავარქვათ, დღეს უცნება დავარქვათ უფრო. Ეს არის ის რომ რომელიმე ჩემი გაცნობილი ეს კლუბი იქნება თუ ნაკრები იქნება, მოხდეს უკვე იმ დიდ ფორუმებზე და თვალი ქვეყნის სახელით შევძლოთ და წარმატებას მიაღწიოთ.